აღეიდა მამისათა და ძისათა და სულისა წვნისათა. ეგვეძიოს ევენისკი შობის ხატი დასწავლია პრესა. მადლობა ამას, რომ მიუხედავად იმისა, რა ათეისტური წვევა გავიარეთ, ჩვენ მართლმ შეინარჩუნა რწმენა, 90% მინიმუმ მორწმუნეები ვარ და ხშირად აღვნიშნავ, რომ შარშან რო იყო ოჯახის სიწმინდის დღეს, იმდენი ხალხი გამოვიდა ჩვენად მაინც, ამდენიც არ გამოსულა, რაც დემოკრატია არსებობდა, რაც მიტინგების უფლება არსებობდა, მიხარია, რომ ჩემზე მეტი ახალგაზრდები იყო იქა. აი გაბრძინებაში ვგვითმებ, რომ ახალგაზრდების და მთლიანად საქართველოში მცხოვრები არ გამოდგებიან ღმერთსა, როცა მთელ მსოფლიოში იქნება განდგომა მთისაგან და მართლაც აქ მოდიან რუსები და ბერძნები, მოკვდით თუ რამდენი ახალგაზრდაა მრევლი, რამდენი ტაძრები სავსეა. მადლობა ღმერთს, მაგრამ მარტო ხშირად ვამბობ, კვიჟის წერა არა საკმარისი. ჩვენ რო გვიყვარს ღვთისმშობელი, ჩვენ რო გვიყვარს წმინდანები, აი ეს რო ქართველია და ესე იგი იხადაგე რომ ხატებთან მიიყვანეთ ბავშვებიო და ეს ნახე რომ ხატებთან რატომ უნდა მიიყვანოთო, ბიბლია უნდა ვასწავლოთო და ხატებთან მიიყვანეთ რა ხდება? ეს ხატები ზოგს ქართველია და არ ესმის რა არის ხატი. ეხლა დღესა ივერიის ხატის წესდება ღვთისმშობელი ერთია, მაგრამ არის სხვადასხვა ხატები ვლადიმირის, ყაზანის, დღეს არის ივერიის ხატის წესდება, მაგრამ ღვთისმშობელი ერთია. მაგრამ შენ თუ ქრისტიანი ხარ, რა განსხვავებაა სურათს და ხატს შორის? ის განსხვავებაა, როცა მოწვარი აკურთხებს, ის გადაიკვდება ხატად. მაშინ არის მადლი და ხშირად ამიშავ მადლი ღვთისა იმ ხატში და არის ყავს ფარველი ანგელოზი და კიდე მადლი რა არის ხშირად მოყავს ნაკურთხის მაგალითი. რა განსხვავება ხარ წყალსა და ნაკურთხ შორის? ის განსხვავება, რომ ნაკურთხ წყალში არის ღვთის ძალა, ღვთის მადლი და არ ბუჟდება. ასევე რა არის მადლი ხშირად მოყავს ახლა ჩვენ ვის მონასტერში ვართ მამა ანტონის და რო გებულობ რომ ეს მამა ანტონი ღია ცის ქვეშ იყო 15 წელიწადი, სადაც აქ 93 წლიდან აქ ვარ, სადაც ზამთარში არის -10, -20 გრადუსი და ღია ცის ქვეშ იყო და არ თბებოდა. ამას ქვია მადლით იყო ცოცხალი. ასევე ვინც კითხულობს იქ მამა არსენიზე, რო ციხეში იყო კომუნისტების დროს, ათეისტების დროს და ღამე რო შეიყვანეს და ძირას რო ნახეს ცოცხალი, გაუკვირდათ, მაგრამ რითი იყო ლოცვით და მადლით და ეს მადლი არ მოგაგოთ ღმერთმა. ჩვენთან არს ღმერთმა।